მეფის ასო. Საფერად ფიფქია. გოგონა ძალიან უყვარდა ეზოში ჩიტებთან თამაში. Და დღეს არაცდენდა ისინი რომ არეულა. ფიფქიას ჰყავდა დედინაცვალი. დედინაცვალს ერთი ჯადოსნური სარკე ჰქონდა, რომელსაც ყოველ დღე ეკითხებოდა. Sarkec da uzvarebat pasuho. Shenze mshveniri dedamitis zugze arali mekulebao. Magram ert dges sarkem itkhali minar qelaze lamaze tel samepo. Sarkem upasuha. Pipkhias veravin zerchcho. Garis khebulma dedokhalma onadires dauzakha. Monadire. Pipkhias ayqan shos ugrat tashi da dado. Tis moshishma monadirem, tskhovelebi karshemotmul tqeshi gaushva pipkhia da utkhra. Baba te chemo patara princesa. Baikhetsi da uqana aghalmanshe. Sheshinebulma koguna ushva tqeshi pirli daiqo. Da mastan chitebi mipkhia. დავიდა ქაცური გოგონა საწოლზე დაწვა და ჩაეწინა. სახლის პატრონები შვიდი ჯუჯა მაღაროდან დაბრუნდნენ. დედაბერი ვით ჩაიცვა და გაუდგა გზას მიმავალ ჯუჯების ქოხთან და დაუკარგა. მარტო ხარ? კი, მარტო. მაშინ და ლამაზი. ეს ჯადოსნური ვაშლია, როცა შეჭამ ყველა უცნება აგიხდა. ფიფქიამ გამოართვა ვაშლი და ცუდად გახდა. ჯუჯები დაბრუნდნენ. ფიფქია იატაკზე მწოლიანე დახვდა და შეძუნდნენ. ტირილი დაიწყეს. ჩაჯუჯები დასწირონენ ფიფქიას იმ ადგილას სანადიროდ გამოსულმა უფლისწულმა ჩაუვა. ფიფქიას მიუახლოვდა, ხელი დაადო და გააცოცხლა.